დაეძინა გიო ნუცას? ჩუმად იყავი, ჩუმად და მერე გადავაძულოთ ლოგინში. კაი, ჩუჩუ. აბა თუ მინახავე გადავაძულებ. მოდი გავეპაროთ. გავეპაროთ სახლიდან. სახლიდან გავეპაროთ. მიდი შენ წადი და მეც გავემყვები. მიდი, მიდი ანა. მიდი. ეს შაბათ-კვირას კარგი ბავშვივით რატო იქცევა? და ორშაბათიდან პარასკევი ჩათვლით, რატო ჭირდება წივილ-კივილი? რა ვიცი, დღეს კარგად გამოძინებულია ახლა და. გამარჯობა. ეს დაძინებული ბავშვი რამდენს ახერხებს, ხო? აბა ეს რომ გაიღვიძებს მერე რას იზამს? ხრა წყალწაღებული გოგო ხარ ნუცა? დამაძინე. აა დაიძინე მამა, მიდი, მიდი დაიძინე ესე. ნა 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 ნუციკოს. მოდი მამა ერთად დავიძინოთ რა. არ გაბედო. დაძინება? როგორ არა მამა, შეხედე ნახე როგორ უნდა დაიძინო. გასწავლო? აუ ეხლა ხრინავს ამოვგებ, დავედი, სხვაგან დავიძინო. შემაიმუნო მაგ. ეგ უნდა უთხრა მამას, ეგ უნდა უთხრა. აი ღამე ხრინავ. ვიხრინავ, წოგო, ეგ დედაშენია ხრინვაც სხვა რო გვაწუხებს, ეგ დედაშენი. შენ. არა, არა, მე არა. ჩამოტახში რო ის ჩუ ჩუ ჩუ..